არასამთავრობოები კიდევ ერთხელ აყენებენ ხათუნა კალმახელიძის პასუხისმგბლობის საკითხს. რამდენიმე დღის წინ საპყრობილეში პატიმარი გარდაიცვალა. მისი ადვოკატის განცხადებით ვალერი ჯაფარიძე მძიმედ იყო დაავადებული, რის გამოც კანონმდებლობის თანახმად გადავადება გათავისუფლების მუხლი უნდა შეხებოდა, თუმცა მიუხედავად ამისა არ გაუთავისუფლებიათ. რამდენიმე თვის წინ ვალერი ჯაფარიძემ ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოსაც მიმართა. სარჩელის მიხედვით ჯაფარიძე დაკავების დღიდან წამებისა და არაადამიანური მოპყრობის მსხვერპლი იყო. პატიმარი სარჩელში მიუთითებდა, რომ დაპატიმრების დროს ექვსმა პოლიციელმა სცემა, მათგან ერთ-ერთი მურთაშკადუა პატიმარმა ამოიცნო. ადამიანის უფლებათა ცენტრში ამბობენ, რომ ხათუნა კალმახელიძის მინისტრობის პერიოდში სხვა წლებთან შედარებით ყველაზე მეტი პატიმრის გარდაცვალების ფაქტი ფიქსირდება. ისინი ამ დრომდე უშედეგოდ ცდილობენ დაღუპულის ოჯახთან დაკავშირებას. სწორედ ეს მიუთითებს საშელასლების სამინისტროს გულგრილ დამოკიდებულებას პატიმრებთან მიმართებაში, მათ ჯანმრთელობასთან მიმართებაში, რაც იწვევს მათი სიცოცხლის ხელყოფას. საკითხი ეხება ვალერი ჯაფარიძის პატიმრის გარდაცვალების ფაქტს, რომლის თაობას ჩვენ გვაქვს არჩეული გაგზავნილი ევროპულ სასამართლოში და ვითხოვდით ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ვითხოვდით ამ ადამიანისთვის ადეკვატური მკურნალობის აღმოჩენას. უკანასკნელ პერიოდში ძალიან დიდი რაოდენობით ხდება პატიმართა სხვადასხვა გარემოებებში დაღუპვა, რაც არის საფუძველი იმის, რომ დადგეს საშელასრულების მინისტრის ქალბატონ ხათუნა კალმახელიძის პასუხისმგებლობის საკითხი.